ლიკუნა გარეთ გაიხედე რა ხდება? მოგესალმებით მეგობრებო, აი ნახეთ როგორ ვაკეთებ ხაჭს. ესე იგი, ეს არის შეცხელებული მჟავე რძე, რომელიც ოდნავ გავაცხელე, მერე გადავიტანე აი ასეთ თასში, ხო? ყველის გასაკეთებლით, რომელიც არის, რომ აი ეს ჩაიწუროს. ეს არის ასეთი რძის შრატი, რომელიც უნდა, ესე იგი, ეს მასა უნდა დაიცალოს ამ შრატისგან. შემდეგ ამ შრატს გადავასხამ ქილაში და ვიყენებ ხოლმე ღვეზს, როცა ვაცხობ ღვეზელებს, როცა ვაცხობ რა ხაჭაპურს, ძალიან გემრიელია და სცადეთ თქვენც. ეხლა გადავიტან იმას ქილაში შრატს. შრატი ქვია თუ არ ვიცი, სივარად გაქვია რუსულად. ნახეთ რამდენი გამოვიდა. ამდენი. ამას ახლა მაცივარში შევინახავ, ერთ კვირაზე მეტი არ ვინახავ, ზოგიერთ დიდხანსაც ინახავს. ეს ჭიანჭველუკები რატო მოვიდნენ აქ წედით? ხო, და ამას დავაცდი, კიდე ჩაიწურება და მე გადავიღებ კონტეინერში და იქნება ხაჭო. მშვენიერი, გემრიელი, ჩემი გაკეთებული. მოგესალმებით. დიდად არ მეხალისება. ერთი წამი. დიდად არ მეხალისება გარეთ გასვლა, რადგან არის ძალიან ისეთი ამინდი, რომელიც მე არ მიყვარს. ზოგადად ყველა ამინდი უნდა უყვარდეს ადამიანს, მაგრამ ასეთი არ მიყვარს. თოვდა, ეხლა არის რა საზღვრობა წვიმა და უბრალოდ დაგვრჩა ნაგავი გადასაყრელი და ამ ძაღლებმა რა გამიკეთეს. უბრალოდ ყველაფერი გადმოყავეს. მაიმუნები ხარ თქვენ? მაიმუნები ხართ? თან სახში მოდიან. აბა გადით ახლა. გამაბრაზეს. ახლა უნდა ავალაგო. არა და სხვა გეგმები მქონდა. ერთ ბავშვს ძინავს, მეორე ბავშვი ხატავს, მესამე ბავშვი არის რობოტექნიკაზე წასული და მეთქი ყავას დავლევ. აი ამ ბოთლებს გავუკეთებ დეკორს და გადავიღებ, ამას აუცილებლად ვიზამ დღეს და მაგრამ იმის მერე როცა იმ ყველაფერს დავალაგებ. ლინზები ვიყიდე სხვათა შორის ცისფერია, მაგრამ რაღაცნაირად სხვა ფერი ჩანს, ხო? ცისფერია, აი. ასე იგი დაგჭირდება აი ეს სილიკონის თოფი. ეს ჩემი შვილის თოფია და ნახეთ რას გავს. ეტყობა რომ ბავშვი ძალიან ბევრს შრომობს. ეს ერთი დამრჩა სილიკონი, მაგრამ არა უშავს, იმედია მეყოფა. კურსმენი არ მინდა. იქ პეპას უყურებს ჩემი 4 წლის შვილი. მაგრამ კატეგორიულად არ მიყვარს ეს მულტფილმი. მაგრამ ეხლა რო არ ჩამერთო, ატეხოდა წივულს და პანიკას და გაღვიძებდა პატარას და ეს ახლა არ მინდა, ამიტომ ჩავვრთე.
Max კარგად ჩანს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, როგორ ხართ? ესე იგი, სანამ სარეცხელს გამოვიღეთ, მინდა მოგიყვეთ ჩემი სპორტის ისტორია. ესე და ძალიან მიყვარს. ესენი მე თვითონ გავაკეთე. ესეც და ქვემოთ, არა, ქვემოთ არის. ესე იგი, არ ვიცი რატო ლაპარაკობ ასე, არაფერი არ მაწყობს, გაცილებული არ ვიცი რა არის. ნახეთ, ახლა მე ხო წავედი, პილატესზე ვიყავი 2 ჯერ, იოგაზე ვიყავი 2 ჯერ. ხო და ახლა ჩემი მოუსვენრობის მომენტი ხო ვიცი და გადავწყვიტე წავიდე აერობიკაზე. წავედი ახლა მე აერობიკაზე. 3 დღის წინ ვიყავი აერობიკაზე და აი უმაგრესი იყო. ძალიან კარგი იყო. ძალიან აქტიური, მაგრამ ყველაფერი მტკივა ხალხო, არ ვიცი, ალბათ ძალიან დიდი დატვირთვა იყო თუ რა, აი რო გაჩვენეთ, ეხლა იმიტომ ვცეკო, მთელი რა ვცეკო, ისედაც ვცეკო ზოგადად სახში, მაგრამ დღეს განსაკუთრებით აი ამაზე მეტად ქვემოთ ვეღარ ვიხრები. სათამაშოს ვერ ვიღებ იატაკიდან, წარმოგიდგენიათ? ხო და არ ვიცი რა არის. ყველაფერი მტკივა, თითებიც კი მტკივა, გუში ვიყავი უარესად, გუში საერთოდ ვერ ვდგებოდი. დღეს ავდექი მოვიწესრიგე თავი ცოტა. თმა, ვაიმე ღმერთო, როგორ მომწონს ჩემი თმა ხალხო, როგორ მომწონს ჩემი თმა. ხო და რა მინდა გითხრათ? მესიჯი როცა მომდის, მერე მეკარგება მთელი ეს სიტყვიერი მასალა. ხო, აერობიკაზე და მერე ინტერნეტში შევედი და მეთქი, ნუ აერობიკის შემდეგ როგორ უნდა იყოს ადამიანი და ჩავეცი რაღაცა ნახე და
მივაგენი იმას, რომ ვისაც აქვს ვენების პრობლემა და მე მაქვს ვენების პრობლემა გენეტიკურად, ჩემ ბებიას ქონდა, ჩემ დიდ ბებიას ქონდა, ჩემ დედას აქვს, ახლა მე მაქვს და მეთქი დედა რამე უფრო კარგი რატომ არ მომეცი და რათა მინდოდა ეს ვენების პრობლემა. ნუ ერთი სიტყვით მკურნალობდი მე ზოგადად, ნუ ახლაც მკურნალობ ის ჩულქები რომ არის ხო ის ჭიდროთ რომელსაც აქვს ფეხი თქვენი, ეგ თქვენი კი არა ჩემი მაგ ჩულქებსაც ვიცევ ხოლმე, მაგრამ ამ ბოლო დროს არა, იმიტომ რომ ძალიან მიშლის და თურმე აერობიკა არ შეიძლება, იმიტომ რომ მიდის ძალიან დიდი ნაგრუსკა როგორ არის ქართულად არ ვიცი. შეიძლება აერობიკა, მაგრამ უფრო მარტივ ფორმაში, უფრო ასეთი არა. ჩვენ ძალიან აქტიურად ვიყავით, 10-15 წამი მქონდა შესვენება ყოველი ვარჯიშის შემდეგ და როცა გამოვედი იქიდან, იცით როგორ გრძნობდი თავს, აი იდეალურად, მთელი ტანი დამეჭიმა, აი ისეთი კუნთები მქონდა, რომ გავგიშდი რა, ისე კარგად ვიყავდი, გუში ვეღარავდექი. ხო და ამიტომ აერობიკაზე ვეღარ ვივლი. პილატესია ვენების დროს, ნუ ეგ მე ისედაც ვიცოდი, იმიტომ მივედი პილატესზე, შეშუპების საწინააღმდეგო ელემენტებს ვაკეთებთ, ვენების საწინააღმდეგოდ კარგად მუშაობს პილატესი და იოგა ხალხო, იოგა, აი რასაც ვამბობ ხოლმე, მე სულ იოგა არის რაღაც უნიკალური და პილატესის დროს ჩვენ ვხარჯავ 300 კალორიიდან 400 კალორიამდე. ხო და ვფიქრობ, რომ აი აქ გავჩერდე, არსად აღარ მივიდე. არის კიდე იქ ზუმბა, მაგრამ ზუმბა ცოტა ჩემი არ არის და ამიტომ არ მინდა. ისიც ისეთია, ძალიან აქტიურია და ვიცი რომ ჩემი ვენებისთვის სავარაუდოდ ეგაც არ შეიძლება. აი ასე ხო და დავდივარ აი ასე, ვერაფერს ვერ ვაკეთებ. აქტიურად არაფერი არ გამიკეთებია, ძაღლებმა რომ დაყარეს ნაგავი, ღმერთო, მეზობელი მე მგონი მიყურებდა ფანჯრიდან და დამცინო და ძლივს ვიხრებოდი რომ ამეღო ის პარკი, 9 საათი იქ ვიყავი 2 პარკის გამო. და აი ასე და საწოლიდან რომ აი გავიწახეთ ახლა ბავშვებს დამცინია რომ ასე დგებიო. აი ასე მეგობრებო, ნახეთ რა ვიყიდე ტელეფონისთვის, ეს ვიყიდე და კარგია სხვათა შორის, მაგრამ მე მაქვს кейსი როგორი იცით, სადაც ვდებ ბარათს და ეს არ ეკრობა, кейსი არის საჭირო ბრტყელი, ნუ რომ არ ჰქონდეს არაფერი იქ უკანა მხარეს ბარათის ჩასადები და ასე შემდეგ. ეს იმუშავებს სარკეზეც, აქ, აი აქაც, კარადაზე, ყველგან რა, ძალიან კაი რამეა. და кейს რომ ვიყიდი ჩვეულებრივს, მაშინ მივაკრა. აი ეს ღმერთო რა არის ალერგია მაქვს, რაზე შეიძლება მქონდეს ალერგია. ეხლა სარეცხი უნდა გამოვიღო, სარეცხი მანქანა და არ ვიცი როგორ დავიხარო. არადა სახში ვარ მე და გოგოებს ძინავთ. ბალმის ხუფი არ ვიცი სად არის. ხალხო, ჩემი კოლაბორაციების გვერდი აღვადგინე და ისევ დავიწყე იქ რაღაცების გაზიარება და ძალიან მეხარია. ლალე ლალე ამ სიმღერას გაგიზიარებ თუ YouTube ვიდეოს არ დამიმოგავს. რაღაც ხასიათზე ვარ და ეს ალბათ ყველაფერი რომ მდგება, იცით როგორ ვარ აი. ნახეთ რა ვიყიდე. ციკორი ვიყიდე. არ მიყვარს ზოგადად, მაგრამ მინდა ცოტა ამაზე გადავიდე, ყავას ოდნავ მოვიშვა. და დღეს ვნახე იცით რა რეცეპტი.
ყავა, მოსადუღებელი თუ მოსადუღები, ესე იგი, აი იმაში უკეთდება. თურქული, ხო? ყავა, ხალვას ვჭრით ძალიან წვრილად და რც ეს ვამატებთ და ვადუღებთ მოსადუღებში. და უგემრიელესიაო ამბობენ, მაგრამ მე ხალვა არ მიყვარს, ძალიან არ მიყვარს, მაგრამ მინდა გავსიჯო. დღეს ამოვალაგე ჩემი რაღაცა სამკერვალო ნაჭრები მინდა გადავარჩიო, ან დღესად ხვალ, ალბათ ხვალ დღეს არა. ეს ბოთლი გავაკეთე, ნახეთ. კაი გამოვიდა ძალიან, აქაც დავამთავრებ და მერე დანარჩენებსაც და აქ რამე დეკორს გავაკეთებ აუცილებლად. ეხლა რაღაცა მინდა გაგიზიაროთ. აბაზანაში შევალ ერთი წამით რაღაცას ჩაგიწერთ. ნახეთ მეგობრებო, მე ზოგადად ძალიან უგრძნობ ენერგიებს. აი ძალიან უგრძნობ ენერგიებს. მაქვს სახლები, სადაც მე ვერ შევდივარ, იმიტომ რომ ენერგეტიკულად აი იმასაც ვერ გადავაბიჯებ ზღურბლს, ხო, კარის. ну, ეგ მაგას თავი დავანებოთ, ამაზე შემიძლია ჩავწერო ვიდეო, მაგრამ როგორც ნობერ ენერგიებს ეხლა განახებთ სახლში. როგორ გრძნობ. ეხლა ვარ მისაღებ ოთახში, ну, აგრეთ წოდებული სამზარეულო და მისაღები გვაქვს გაერთიანებული, ხო? აქ არის გოგოების ოთახი, ჩემი ბიჭის ოთახი და აქეთ არის ჩემი და ჩემი მეუღლის ოთახი. ბედრუმ. Papa, udam. ხო, მოვა მამიკო. ნახეთ. Papa, udam. ახლა ნახეთ. აქ არის ხმაური და ხმა. ერთი ნაბიჯი. მორჩა. თითქოს გათიშეს ყველანაირი ხმები და აქ არის სულ სხვანაირი აურა და ენერგეტიკა. კიდე ერთხელ. ასე. და ეს იმას არ გულისხმობს, რომ იქ არის ტელევიზორი, ბავშვები და ესე შემდეგ. ეს არის ენერგია და რა შესაქმე მოგიყვებით შემდეგ ვიდეოებში აუცილებლად.